Eurocomisiei recomandăție să dacă vreau nașim din arii politicul procesul de sau barsma ambișem de stu martan gan magzot birda pire terșii sa parlamentul umbraule stu bisevri adamiani suplebate tatus comite de stau judomari deputati Mihail Sargiu la zecem ugerta mogesal nu bitmat onu Mihail madlu bagada ce mașim on adile obistuis mogesal nu bit Madonu Mihail, tu ai tânat interviu minda David Scho, britanii tisa zugadu e brevi baut scho, blis mir gamu kwek nebuli stati, tromusit saubaria David Kezerashulze. Saubaria are miliardian tagli tur schemaze. Tu ai nam stati izgamu kwek nebi șemde, ca mai interesant, tu ai nișe paseba da se verugur politicur da, samart li brugag zele baselu debit. Tidi Madloba, kim nișnolovan tema, ratkmaunda, on nișnolovan imtual sazristar, luak sensațiuri arcopilar, pentru am Sakit ze informațiam, ce-ta upro adrega juna, da, și să am istii cu amaze sau brebi, ma ciulis carcolul cilat, se tot cat carcolul iajut, ajut mă cu carcolul stelul, bi colos politicul, ma tu iubiteți, ma cu moclete, amaze iho sau brebi, da, ahla upro gațile, bi tu pro se tot cat sandot harob, sa ar ciulis tana mea bubrobi, stiseti robolițaris, britanic sa zuga de brebi, ma uțca berli, itscap sam temaze sau barsi, ca urihas, sa gamoze bu jurnalistica, radonisari, dar a se tot cat zomis, Tăcionis Sandobac, am jurnalistica să-i spunem unul cu adevărat spus gasa gibi. Am întors atunci unde e seriosul și acum e de seriosul i-am bavia. O cont are seriosul i-o reacție, romelic condat, ce este opoziție colegi, psi, mi-i tobrom, martla usna urat gamo i-o rebude, ci tragat kada farbi sunt celo obze sau brebi, sau brebi la gata carco. Teme obze romelic mi-a nici nebde, rom titkos la gata cuen, heli suplebam, BBC-ის მოთხოვეთ, რომ აი ახლა გაეშვათ რაღაც ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ გადაგვეფარა ამ ქვეყანაში მიმდინარე რაღაც გარკვეული პრობლემები. ხა ეს ასეთი აბსურდული მე დიდი ხანია უკვე არაფერი მომისმენია, იმიტომ რომ ესე იგი თუ საქართველოს ხელისუფლებას ეს შეუძლია რომ ჟურნალისტური გამოძიება ჩაატარებინოს BBC-ს და შემდეგ BBC-მ გააგრძელოს ეს ინფორმაცია, იმ დროს როდესაც მაგალითად არის რომ იკოთთან დაკავშირებული საკითხის დაფარვა გჭირდება, არ ვიცი რთულად ყოფილა ოპოზიციის საქმე მოკლედ ეს მინდა თქვა. თუმცა მათი საქმე ისე ცუდად არ იმერ როგორც ვთქვა, მაგრამ მე ყველაფრიდან გამომდინარე ეს არ არის მიზეზი და ახსნა რის გამოც ეს ასე ხდება. ეხლა რაც შეეხება თვითონ სამართლებრივ და პოლიტიკურ განვითარებას. პოლიტიკური თვალსაზრისით რა თქმა უნდა ეს ბევრ პრობლემას აჩენს, მათ შორის ეზერაშვილის სახელთან აფილირებულ არაერთ ადამიანს, რომელსაც ძალიან ესე ამპარტაუნული და ესე ციცი კორესპოზიცია ეჭირა ჩვენ საზოგადოებაში და მორალის მქადაგებლება და მენტორებად გვევლინებოდნენ, იმ ადამიანებს უჩნებათ გარკვეული კითხვის ნიშნები. ხო, აი ზუსტად თავზე ესე დამოკლეს მახვილივით დაკიდებული, იმიტომ რომ რასაკვირველია საზოგადოებას უჩნება კითხვა მათ შორის მედია საშუალებებზე, რომელსაც ღიად და დაუფარავად ამ შემთხვევაში აფინანსებს ბატონი კეზერაშვილი, ან მაგალითად იგივე პოლიტიკოსებს, რომლებიც ვერ ბედავენ კი არა და ნუ რეალურად ღიად ამბობენ, რომ ისინი მართულები არიან კეზერაშვილისგან. აი ამ პოლიტიკურ ოპოზიციას, რომელიც უწოდებს თავს საკუთარ თავს მთავარ პოლიტიკურ ძალას და რომლის ხელმძღვანელობაში არიან ადამიანები, ვინც უშუალოდ გადაჯაჭულები არიან ამ შემთხვევაში კეზერაშვილთან და ასე შემდეგ. ბოლო დროიდან კეზერაშვილის აღიარება ამის ყველაფრის წინაპირობა. ამიტომ პოლიტიკურად მძიმე ვითარება შექმნის, რა თქმა უნდა, ეს ქართულ პოლიტიკაში და ქართულ რეალობაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს კითხვის ნიშნები იქნება ეს მედია საშუალებებზე, რომლებიც რეალურად სამწუხაროდ დიდი ხანია უკვე იქცნენ პარტიულ ტელევიზიებად, იქნება ეს პოლიტიკოსებზე, თუ ცალკეულ აქტორებზე, რომლებიც ქმნიან დღეს საზოგადოებრივ აზრს, იმათ მიმართებაში ბუნებრივია საზოგადოებას ეს კითხვები გაუჩნდება და სამართლიანად გაუჩნდება. Და გაითვალისწინოს ყველამ, რომ ეს არ არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემგან ნათქვამი ან ჩემი რომელიმე კოლეგისგან ნათქვამი განცხადება და გაკეთებული, რომელზეც შეიძლება არც ოპოზიციურად განწყობილი ხალხი ნაკლებად სანდოობად იყოს განწყობილი და ნაკლებად ეჯერებოდეთ, კრიტიკულად იყვნენ განწყობილი, მაგრამ როდესაც ამაზე საუბრობს და იშველიებს ფაქტს, ასახელებს კონკრეტულ გვარს, ახსენებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებელი, ეს რასაკვირველია სერიოზული განაცხადია, ასე ვთქვათ, ამ ამბავთან ნაკავშირებით. სამართლებრივ საკითხებს რაც შეეხება, ოღონდ დამავიწყდა, არ მინდა გამომჩეს პოლიტიკურზე, როდესაც საუბრობთ, ასევე ეს გავლენას იქონიებს ასევე არამხოლოდ საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, პოლიტიკურზე, არამედ ყველა იმ პოლიტიკურ პროცესზე, რომელიც მიმდინარეობს, მათ შორის საქართველოს ფარგლებს მიღმაც და უკავშირდება ისევ საქართველოს, რა თქმა უნდა. ჩვენ ვიცით და გვახსოვს, რომ მაგალითად ევროპელი ევროპარლამენტარები არსებობენ, არიან, რომლებიც სამწუხაროდ აი ძალიან დიდი მონდომებით არიან დაკავებული იმ საქმით, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერა ამ ქვეყანაში. აი ეს EPP-ის პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული ადამიანები გვახსოვს, აღარ ჩამოთვლი მათ გვარებს, რომლებიც ხან მაიდანზე ოცნებობენ თუ ფიქრობენ თუ რაღაცა ასოციაციები უჩნდებათ და ხან ჩამოდიან და რაღაცა მოლოტოვის კოქტეილების მხარდაჭერას ახორციელებენ. აი ეს ხალხი რეალურად
იგივე ხალხია, რომელმაც თავის დროზე ინიცირება მოახდინა იმ რეზოლუციის, რომელშიც ჩაწერილია მაგალითად კეზერაშვილის გვარი, როგორც პოლიტიკურად დევნილი და რაღაცა ესეთი მანტიით არის შემოსილი ის ადამიანი, მანტიით, ну, რაღაცა ჩაგრულის და ასე შემდეგ. და აღმოჩნდა, რომ ეს ჩაგრული ადამიანი სრულიად სხვა რაღაცებით არის დაკავებული იმავდროულად და არაპოლიტიკური რაღაცა დევნილობასთან გამკლავების რაღაცა დაუღალავი ბრძოლით. მოკლედ, აი ესეთია მოცემულობა. ამიტომ, როდესაც აი სულ ცოტა ხნის წინ ევროპარლამენტში რეზოლუცია მიიღეს და კეზერაშვილის პოლიტიკურ დევნაზე დაიწყეს საუბარი, წამოიწყეს აი ამ ადამიანების ინიციატივით, ხო? თუნდაც ამ ადამიანებთან მიმართებაში გარკვეული უხერხულობა არ ექნებათ, მეტად მაგალითად სხვა ევროპარლამენტარებთან, რომლებსაც არწმუნებდნენ და დაარწმუნეს გარკვეულწილად ადამიანებ ხარი დაეჭირათ ამ რეზოლუციისთვის, სადაც წერია ასეთი რამ, რომ პოლიტიკურად დევნილი ადამიანი, რომელიც აგერ ახლა BBC-ს მიერ დაუცელებელ ინფორმაციაში ფიგურირებს, როგორც ფიგურირებს. Mă gândeam că eu mă sunt kithuist, nu știu ce înseamnă. Platon Mihaida, igi, momdeu no jerze, rodesat, zgavsi ragața, ikneba, șetava zebuli, magalite, tam adam je nebis, mhrina, nic bune brevier, rom, garkul, meti pascus gebloba, taștir de veda, mohmoba, meti pascus gebloba. Samartle bruze, cutku, tu șeit leba. Când gasul, mačuri, sa isa samartum, sulah, lahan, miro, ganačeni gamoitana, igi, ves, kezera šultan, mertiba, șeit, rasa, kui roli, arnișna, sima, sa ihla gaucele buli informacija, ro, an meti argumenti șeit zina, sa samartul gadas, kui roli, va naklebi, magram, ir tiram paktia. Opozicija rasa cutava zubda, ro, mai sa samartul heli suplebis, am sa samartul heli suplebis, mier mega buli ganačeni, kezera šuli, sima, martit, kozda, ari politikuri, devna, da se șemde, ahla, kui la mertat, čuen, tauđe, da se va pasut, ramdina, dama, džerebelia, opozicija, kritika, im bralde, ებთან დაკავშირებით, რომელიც აყენებული აქვს სამართლებრივ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომელიც აყენებული აქვს ბატონ კეზერაშვილს და აწუკვე კონკრეტული განაჩენები არსებობს. ეს სამართლებრივი ადგილია დააკენეს სასამართლომ არ გაითვალისწინა ის და დავით კეზერაშვილის ექსტრადაცია საქართველოში არ მოხდა. აქამდე რატომ მივიდა საქმე, როგორია თქვენი შეფასება? Ეს იყო რამდენიმე წლის წინ იყო ეს შემთხვევები და შესაბამისად ამაზეც იცით რა არის. აქაც მოქმედებს ეს უნივერსალური პრინციპია ამ შემთხვევაში ერთხელ თქვი დღეს რაღაც ეუბნებოდ და კიდევ გავიმეორებ რომ აი როგორც ლინკოლნის ფრაზა როარ ხო ის შეუძლებელია რომ მუდმივად ასე ვთქვათ ტყუილში დაარწმუნო და ყველა ადამიანი დაარწმუნო ეს არის მხოლოდ დროებითი და მხოლოდ ნაწილთან მიმართებაში ამიტომ ბუნებრივია რომ გარკვეული ესე ვთქვათ აი ლობისტური საქმიანობის შედეგად თუ არის უფლებადამცველების თუ რა ნუ გარკვეული მიმართულებით მუშაობის შედეგად ვიღაცას გაუჩინეს ეჭვი რომ ხომ არ არის კეზერაშვილთან მიმართებაში ბრალდება მოტივირებული პოლიტიკური მოტივებით მაგრამ ნუ რეალურად როდესაც შემდეგ ვითარდება ვით ბუნებრივია რომ სიმართლე არ დაიმალება სიმართლე მუდმივად ყოველთვის დამალული არ იქნება. იქ შეიძლება რაღაცა ეტაპზე შეგექმნას არასწორი შეჭრილება, უსწორო რაღაცები აღიქვა, მაგრამ ეს მუდმივი ვერ იქნება. და ამიტომაც რა თქმა უნდა ადრე თუ გვიან ეს საკითხები ხელახლა დაექვემდებარება რა თქმა უნდა განხილვას და ხელახლა შეფასებას და იქ რა თქმა უნდა მათ შორის ეს გარემოება და ეს ფაქტორი მხედველობაში იქნება მიღებული. ბატონო მიხეილ, მაშინ როდესაც არსებობს საკმაოდ მძიმე ბრალდებები ყოფილი მაღალჩინოსნების მიმართ, ჩვენი სასამართლო სისტემის მდგომარეობა რამდენად იძლევა იმის საფუძველს და იმის თქმის საშუალებას რამდენად აძლევს იგივე მაგალითად ევროპულ სახელმწიფოებს რომ პოლიტიკურ დევნას ადგილი არ აქვს იგივე ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ეხება მართლმსაჯულების საკითხს დეოლიგარქიზაციაზე როდესაც იყო საუბარი თქვა ნაციონალური მოძრაობა აცხადებდა რომ ეს კანონი უნდა შეხებოდა ბიძინა ივანიშვილს ქართული ოცნებიდან გვესმოდა ყველაზე ხშირად სწორედ დავით კეზერაშვილის სახელი და გვარი დღეს დეოლიგარქიზაციის შესახებ ინიციატივა მეორე მოსმენით განიხილა და დაამტკიცა იურიდიულმა კომიტეტმა რა კეთდება ბატონო მიხეილ იმისთვის რომ კითხვის ნიშნები რომელიც არსებობს იგივე გაჩნდა დიდი კითხვის ნიშნებით სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილების შემდეგ სავიზო შეზღუდვები დაეწესებინა ქართული მოსამართლეებისთვის. რა კეთდება იმისთვის, რომ საკანონმდებლო დონეზე იგივე დეოლიგარქიზაციის მიმართულებით ან მართლმსაჯულების მიმართულებით პარლამენტმა დააკმაყოფილოს თუნდაც ევროკომისიის 12 რეკომენდაცია სრულად ისე რომ ჩვენს დასავლურ პარტნიორებს აღარ ქონდეთ კითხვის ნიშნები ამ მიმართულებით. Ასე ახლა თქვენს კითხვაში აი რამდენიმე ისეთი თემა გაჩნდა რომელზეც შეიძლება თითო-თითო საათი თუ ისაუბროთ და მაინც ვერა მოვწუროთ ამ მაგრამ შევეცდები რომ თითოეულ მათგანზე პოზიცია მოგახსენოთ. კი რა თქმა უნდა დიდი თემებია. პირველი დეოლიგარქიზაციის მიმართულებით უბრალოდ ალბათ კარგი იქნება რომ ესეთი რეტროსპექტივა გავაკეთოთ ამ საკითხთან დაკავშირებით განვითარებული მოვლენების და აღვიქვათ უბრალოდ რა როგორ იყო.
Eurocomisiis gangacemuli recomandatsia ukavshirdeboda ratkma unda deoligarkizatsias ik iqo amis taobaze agnishnuli gakhsot aseve imis taobazets rom amaze chveni opozitsia aktivurat lobirebda am sakitxs da itkhodne ro ai oligarkizatsia ari mtavari saptxe kveqnis da ase shemdeg da ase shemdeg magram gakhsot tven ro mat choris ai ertkhel Irakli Kobakhidze iqo rodesats mimarta opozitsias da utkhra ro ise nu izamto ro ai oligarkizatsiis temebit manipulirebis shedegat აღმოაჩინოთ რომ რეალურად თქვენ მხარეს არის ამ შემთხვევაში ოლიგარქიის მოტივები მოსაძიებელი უფრო მეტად და არც ერთ შემთხვევაში შეიძლება ეს არ აღმოჩნდეს საფრთხის შემქმნელი რაღაცნაირად ბიძინა ივანიშვილისთვის მაგრამ აქეთ იქით ასე ვთქვათ გადაძახილება თუ არ გამოგვივიდეს საქმე მთავარი ის არის რომ ჩვენ ვაკეთებთ კანონს რომლის მიზნა ამოცანად დასახული არ გვაქვს რომ ვინმეს კონკრეტულ გვარს ეს შეეხოს და ვინმეს კონკრეტული გვარით ეს არ შეეხოს არ გვაქვს ასეთი განწყობა ჩვენი განწყობაა რომ ჩვენ შევქმნათ უნივერსალური პრინციპი უნივერსალური წესი რომელიც მოემსახურება ყველას და თუ კი ვინმეს ექნება ოლიგარქიული გავლენა იქნება ეს კანონი მოქცეული ყველასთან წინააღმდეგობაში ეს არის ამოცანა ამით განსხვავდება დღეს ჩვენი პოზიცია იმ პოზიციისგან რომელიც აქვს ოპოზიციას არჩეული და ხშირად სხვათა შორის აი როგორც დღევანდელ საკომიტეტო განხილვაზე იყო ცოტა უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან იმიტომ რომ სამართლებრივ ლოგიკას უბრალოდ ვერ მართავენ ახლა რა არის პრინციპი გვახსოვს ჩვენ რომ ჩვენი ოპოზიციური კოლეგები გვარწმუნებდნენ რომ ევროკომისიას არ უგულისხმია რაღაცა ჩანაფიქრები სხვა ჰქონდა და ასე შემდეგ გვითხრეს ისიც რომ ესო პრაქტიკულად აღიარება იმისა რომ ოლიგარქია ბიძინა ივანიშვილია ეს იყო ტყუილი რა თქმა უნდა და არასწორი გავრცელებული ინფორმაცია ეს უნდა და ასე შეიძლება ერთ-ერთ ევროპარლამენტარს რომელმაც მოუწია მერე გვარების სახელის ძახება მაგრამ არ შეიძლება ხა როგორც არ უნდა უნდოდეს მაგალითად რომელიმე ევროპარლამენტარს ან აქაურ ოპოზიციონერს რომ ეს იყოს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ კამპანიის გასაჩაღებლად და ასე ვთქვათ გასავითარებელი რაღაცა პროცესი რა თქმა უნდა ეს შეუძლებელი იმიტომ რომ კანონზე გვაქვს საუბარი და ევროკომისიამაც აქეთკენ მიგვითითა ეხლა მეორე იდეა რაც იყო ასე ვთქვათ კამათის და დიდი დისკუსიის საგანი იყო უნდა მივიღოთ თუ არა კანონი ამასთან დაკავშირებით ეხლა ყველაფერს თავი რომ დავანებოთ პირველი მოსმენის შემდეგ რომ რა ეტაპზეც ახლა ვართ როდესაც გაიგზავნა ეს კანონპროექტი ვენეციის კომისიაში მაპატიეთ არასწორად თქვის მეორე მოსმენის შემდეგ იყო გაგზავნილი იქიდან მოვიდა პასუხი რომ კანონი კარგია პრინციპულად და ესე ვთქვათ სქემატურად ხერხემალთან მიმართებაში ამ კანონპროექტისა არავითარი პრიჩვი არ გაჩენია ვენეციის კომისიას და გვითხრა უბრალოდ ცალკეულ საკითხების გააძლიერების თუ გაუმჯობესების საჭიროებაზე მაგალითად გასაჩივრების უდებულებასთან დაკავშირებით მაგალითად ცალკეულ ისეთ საკითხებთან დაკავშირებით რომელიც მაგალითად ცალკეული დებულებები რომელიც მეტ სიცხადეს მოითხოვდა რომ არ ყოფილიყო ორმაგად ინტერპრეტირებული და ასე შემდეგ აი ესეთი შენიშვნებით შემოიფარგლა ევროკომისია ვენეციის კომისია მაპატიეთ ეხლა გავითვალისწინოთ რომ იყო დიდი დისკუსია და კამათი იმის თაობაზე რომ კონტექსტი უკრაინული განსხვავებულიო და ამიტომ უკრაინელებისგან კანონი რატომ გადმოუწერეთო ხო ჩვენ ჯერ ერთია ეს ხსენით მარტივად რომ როდესაც ევროკომისიის მოთხოვნით გვაქვს თუ რეკომენდაციის შესასრულებლად გვაქვს გასაკეთებული ეს დეოლიგარქიზაციის კანონი მისაღები იქ მარტივად დგას საკითხი აი ნახეთ როგორ დგას მაშინვე აი როდესაც ურსულა ფონ დერ ლაიენმა ჩვენ მოგცა ეს რეკომენდაცია და თქვა რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ დეოლიგარქიზაციის მიმართულებით გადავდგათ ნაბიჯები იქვე უკრაინასაც ეხება დეოლიგარქიზაცია და ეუბნება არა იმას რომ კანონი მიიღეთო არა რასაც ჩვენ გვეუბნება არამედ ეუბნება რომ თქვენ რომ კანონი მიიღეთ ის კარგია და გააგრძელეთ ამის იმპლემენტაციაზე მუშაობაო აი ახლა წარმოიდგინეთ უბრალოდ აი ხო არის ესეთი მსჯელობის მეთოდი როდესაც ალტერნატივის გამორიცხვა ნიშნავს ასე ვთქვათ ძირითადი შეთანხმების დადასტურებას ძირითადი არგუმენტისას მარტივად დგას საკითხი ჩვენ რომ წავსულიყავით იმ გზით რომ არა გვერდჩია უკრაინული ევროკომისიის მიერ მოწონებული კანონპროექტი და დაგვეწყო ახალ სხვა განსხვავებულ კანონპროექტზე მუშაობა. მე გენახავთ თქვენ ჩვენი ოპოზიციის ძახილი იმასთან დაკავშირებით, სამართლიანად დაძახებული იქნებოდა თან ეს და კრიტიკა იქნებოდა სამართლიანად და გვეთყოდნენ რომ რა საჭიროა ველოსიპედის გამოგონება, როდესაც აგერ უკვე მოწონებული აქვს იგივე ურსულა ფონ დერ ლაიენს ის კანონი რომელიც მუშაობს უკრაინაში. კონტექსტს რაც შეეხება კონტექსტის განსხვავებულობას, რა საკვირველია ჩვენ მზადვართ რომ კონტექსტის განსხვავებულობის მიხედვით ცალკეული დებულებები განსხვავებულად ვარეგულიროთ, მაგრამ საწყის საბაზისო ვარიანტად რომ უნდა აგვეღო ის რაც უკრაინული ვერსია იყო მე მგონი ამასთან დაკავშირებით ეჭვი არ უნდა არსებობდეს და შეეხება შინაარსობრივ მხარეს აი უნდა დავასრულო მაპატიეთ ეს შინაარსობრივ მხარეს რაც შეეხება შინაარსობრივად ეს გამართულია სრულფასოვნად და შესაბამისად დღევანდელმა განხილვებმაც ეს ყველაფერი აჩვენა და სულ ბოლოს არ შეიძლება უბრალოდ აი ასე გაუთავებლად და დაუსაბუთებლად თავდასხმების გაკეთება სასამართლო თემასთან დაკავშირებით პირველი მე მინდა ეს ხაზგასმით თქვა
სასამართლო ხელისუფლების, აი როგორც აი მაგალითად ჩემი წინა რესპონდენტ ბატონი ალეკო საუბრობდა, საკითხი ამგვარად არ შეიძლება დაყვანილი იქნას იქამდე, რომ სასამართლო ხელისუფლება არ ვარგოდა ნაციონალური მოძრაობის დროს, სასამართლო ხელისუფლება არ ვარგა დღეს. ასე საკითხი არ შეპრინცს ატყუებენ ადამიანებს. იმიტომ რომ როდესაც საუბრობ 12 წლამდე არსებულ მდგომარეობაზე, იქ სასამართლო ხელისუფლების ავკარგიანობაზე კი არ იყო საუბარი. იქ საუბარი იყო იმაზე, რომ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლება მართავდა სასამართლო ხელისუფლებას. ანუ იმის დამოუკიდებლობა იყო პრობლემური. ახლა გვაქვს ვითარება, როდესაც სხვათა შორის 4 ტალღაზე საუბრობდა ცოტა ისე დამაკნინებელი ფორმით ბატონი ალიკო, მაგრამ აიგივე ევროკომისიის რეკომენდაციებში, რომელშიც სასამართლოზეა საუბარი, პოზიტიურად არის შეფასებული 4-ვე ტალღა სასამართლო რეფორმის. ამას მიაქციონ ყურადღება, რის შედეგადაც ქვეყანაში გვაქვს დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, რაც არ ქონია მანამდე. ახლა რა ნაკლოვანებებიც არის და მათ შორის ის, მე მომწონს რომელიმე კონკრეტული ფიგურა სასამართლოში, ვთქვათ, იქნება ეს მურუსიძე თუ ნებისმიერი სხვა, მომწონს თუ არ მომწონს. ამას საბედნიერო დღეს არ შეიძლება ეგზისტენციალურ საფრთხეებს უქმნიდეს, ну, პოლიტიკური ეგზისტენციალურს და ასე ვთქვათ, სამართლებრივი ეგზისტენციალურს გულისხმობ, არ შეიძლება უქმნიდეს ბატონ მურუსიძეს ან ვინმეს რომელიმე მოსამართლეს პოლიტიკოსების მხრიდან, სიმპათია ან ანტიპათია, და ამაშია საქმე. ამიტომ როდესაც მე ვამბობ, რომ სასამართლო ხელისუფლება დამოუკიდებელია, მასზე თავდასხმა არ შეიძლება, აი ეს არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება გახდეს საპასუხოდ ბრალდების მიზეზი, რომ მე ადრე ვინმე მომწონდა და ახლა აღარ მომწონს, ან შევიცვალე პოზიცია და ასე შემდეგ. ეს რასაკვირველია, კატეგორიულად გამოსარიცხია ასეთი ლოგიკა და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, საქართველოს აქვს სასამართლოს მართლმსაჯულების მიმართულებით საკმაოდ დიდი პროგრესი. რასაკვირველია, ეს არნიშნავს იმას, რომ სასამართლოში გასავითარებელი და გასაუმჯობესებელი აღარაფერი დარჩა, და სწორედ აქეთკენ მოგვიწიდებს ევროპის კომისია. მაგრამ კატეგორიულად გამორიცხოს ყველამ და არავინ გაბედოს, რომ შეადაროს დღეს არსებული ვითარება სასამართლოში იმას, რაც იყო 2012 წლამდე. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხელ სარჯულაძე პასუხობდა მოამბის შეკითხვებს.